Istoriul proiectului Shemdeg, istoriul Isaacmis detalii unde gagat sunt ciclis samartis, saertașorisul sa samartum, ruset, sakartolo, sorieta, srvațlis, augustosom Isaacmeze, gamodzieva de asula. Manam deki, ivli, șip, irulmat, ina sa samartul palatam, etnic urat, cartolim, șidobiani, mosahleovis, tavi suplebis, ukanonu, akvetis, samebis, astekim, oprobis, zeula de apanisa de Shemdgomši, mati ukanonu, gada adgilevistis, takavebis, ordeni, sa ocupația regimului sa magalcinosanze. Sanakoevze, Mihail Mindzaevze, da Hamlet Kuchmazovze gazca. Rogor ibdzvis, kartuli ocnebis, khelisupleba, kartuli sakhamtsipos, sakutari mokhalakhebis da kartveli jariskatsebis, interesebis dasatsavat, da raton tsdiloben am gamarjvebis daklinebas natsionaluri mozdraobis qopili magalchinosnebi, romlebmats khelli kveqnis saziano rezolutsias moatseres Hagisa da Strasburgis sasamartloebs ki umnishmelovanes simtkitsebulebebi daumales. Maria Moshkneli Hagis Sisklis samartlis prokuroris gadaqvetilebis shesxeb zalian saintereso detalebs gagatsnobt. Orietasrvatsalis augustos omis sakmeze Hagaši gamodzieba dasrulda. Mihail Mindzaevi, Hamlet Kuchmazovevi da David Sanakoevi, es is adamianebi arian visi dakavebis orderebits prokuror Karimkhani sopisma ukve gasca chadenili omis danashaulebebistvis. Omis danashaulshi braleuloba dadginda rusi generlis Vyacheslav Borisovis shemtkhovashits, romelits ukve tsotskhali agar aris. Hagis sasamartlos ofitsialur gantskhadebashi vkitkhulobt, rom Karimkhani sopisi agrzelebs mushao და გააგრძელებს თავისი ძალისხმევის მიმართვას დაპატიმრების ორდერის ადრესატების სამართალში მისაცემად. ჰააგის გადაწყვეტილება ნიშნავს, რომ დიახ, ომის დანაშაულები ჩაიდინა რუსულმა, ანუ ოკუპანტის მხარემ, და ამ სამართლებრივ ბრძოლაში საქართველო გამოვიდა გამარჯვებულად. Gamodzieba titkmis 7 წლის წინ დაიწყო. 2016 წლის 27 იანვარს ააგის სისხლის სამართლის სასამართლოს წინასასამართლო პალატამ ჩათვალა, რომ 2008 წლის აგვისტოს ომის წინ მიმდინარეობისას და შემდგომ შესაძლებელი იყო ჩადენილი ყოფილიყო ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულები. Ამ წინაპირობის გამო წინასასამართლო პალატის სამმა მოსამართლემ პროკურორ ფატუ ბენსუდას ნება დართო დაეწყო რუსეთ-საქართველოს ომში ჩადენილი დანაშაულებების გამო. Hagis sasamartlom 2008 წლის 1 ივლისიდან 10 ოქტომბრამდე პერიოდის შესწავლა დაიწყო. Თანამ ქართული ოცნება მოვიდა და ხელისუფლებაში, საქართველო არ თანამშრომლობდა ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოსთან, თუმცა ისინი იძიებდნენ, ისინი აწარმოებდნენ გამოძიებას, პროკურორები მუშაობდნენ, გამომძიებლები მუშაობდნენ, ფაქტებს აგროვებდნენ. Ასე რომ tu ar fi თანამშრომლებდით, შესაბამისად მტკიცებულებებსაც ვერ მივაწვდიდით და ეს საქმე როგორ შემოტრიალდებოდა, არავინ არ იცის. Აი ამ ფონზე იყო, როცა 2015 წლიდან საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო მასალების მიწოდება უფრო ადრეც, მაგრამ 2015-დან ძალიან აქტიურად დაიწყეთ მასალების მიწოდება, დაიწყეთ მტკიცებულებების მიწოდება და სწორედ ეს მტკიცებულებები გახდა საფუძველი იმისა, რომ გამოძიება დამთავრდა საქართველოს სასარგებლოდ. Მიხეილ სააკაშვილმა მაშინვე, როცა პროკურორმა ბენსუდამ გამოძიება დაიწყო, თავად ექსპერტები დაიქირავა და ყალბი მტკიცებულებების ძებნა ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ შეგროვილ მტკიცებულებებში დაიწყო. ბრალდებები მაშინ იუსტიციის მინისტრ თეაწო ლუკიანს ჰააგიდან წაუყენა. Ამბობდა, რომ ყველაფერი პუტინის დაკვეთა იყო. ლუკიანმა, სუსის ხალხმა, რაც манипуляციები ჩაიდინეს თუნდაც ბოლო წლებში გამოძიებასთან დაკავშირებით, ყველაფერში დადგინდება სიმართლე და დადგინდება ის, ვინ აყალბებს და ვინ არის დაინტერესებული იმაში, რომ საქართველო გამტყუდეს, ვინ არის დაინტერესებული იმაში, რომ მტრის დავალება, რუსეთის დავალება შეასრულოს, პუტინ მედვედევის მაშინდელი შეკვეთა პირველად შეასრულოს და საქართველოს ოფიცრები, ვინც იცავდა თავის თავისუფლებას, აღმოჩნდნენ გამტყუნებულები. დიდი ტყუილი მისივე ეს განცხადება აღმოჩნდა. გაირკვა რეალურად, ვისი ინტერესების დაცვას ცდილობდა ხელისუფლება. Თუმცა ახლაც კი ექს-პრეზიდენტ საკუთარი სიმართლე აქვს და საქართველოს გამარჯვება სულ სხვანაირად თარგმნის. ისევ წერს, რომ ხელისუფლება რუსეთის დაკვეთას ასრულებდა და მისი ალტერნატიული დასკვნა იყო, რაც პროკურორმა გაიზიარა. ეს პოზიცია ღიმილის მომგვრელია და თანაც უბრალოდ დიდი ტყუილი. Ჩვენ რომ ჰააგაში ეს სამართლებრივი ბრძოლა არ მოგვეგო, დიახ, რისკის წინაშე იყვნენ ვიღაცები. Და ჩვენ უზრუნველყავით ის, რომ ქართული სახელი და გვარი არ დაფიქსირდა. Ჩვენი მტკიცებულებებით, მოპოვებული მტკიცებულებებით, ჩვენი სამართლებრივი სწორი პოზიციით და არა იმით, რაც მათი მხრიდან იყო ხარდაჭერილი.
Cartulii oțneva Saakashvilis da mis gunds im documentebs axseneps, romelits khelisuflebashi qopnis dros gaaformes da romlebis gamosorebasats tslebi dasjirda. Magalitad Mikhail Saakashvilis 2008 წლის 9 აგვისტოს ბრძანებულებაში წერია, რომ 7 აგვისტოს მხოლოდ 20 სეპარატისტები უტევდნენ მშვიდობიან მოსახლეობას. Რუსი სამხედროები კი მხოლოდ 8 აგვისტოს შემოვიდნენ როკის გვირაბის გავლით. Ამ დროს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში ომის დაწყების თარიღად 7 აგვისტოა მიჩნეული. Ამ დოკუმენტების მიხედვით გამოდის, რომ ჯერ ომი დაიწყო და ამის შემდეგ შემოვიდნენ რუსები. Ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის ამ რეზოლუციის მხარდაჭერა მოღალატეობის ტოლფასია. Მთელი ამ წლების განმავლობაში ქართულმა სახელმწიფომ, ქართულმა ოცნებამ, რომელიც ხელისუფლებაში ამქვეყნის, ხო, ყველაფერი გააკეთა, რომ მათ ეს სიგიჟე და ღალატი პირდაპირ დავარქვათ, ყოფილიყო აღმოფხრული, გასწორებული, პირი მოეწმინდა ქართულ სახელმწიფოს მათთვის, ვინც ამას მხარი დაუჭირა, იმიტომ რომ ჰააგის სასამართლოს და პროკურორს არა ინტერესებს მაგალითად ახლა რომ სპეკულირებენ, რომ ვინ დაიწყო, ვინ გააგრძელა, ვინ დაასრულა, ეს საკითხები აქ არ განიხილება, აქ განიხილება ვინმე ხომ არ ჩაიდინა ომის დანაშაულში. Am მიმართულებით ყველაზე საფრთხის შემცველი ამავე რეზოლუციაში გაკეთებული კიდევ ერთი ჩანაწერი იყო, სადაც ვკითხულობთ, რომ ასამბლეა შეშფოთებული ადამიანების უფლებათა და ჰუმანიტარული სამართლის დარღვევის ფაქტების გამო, რომელიც ჩაიდინა ორივე მხარემ ომის მიმდინარეობისას, როგორიცაა მშვიდობიანი მოქალაქეთა განზრახი ან გაუფრთხილებლობით გამოწეული მოკვდინება ან დაჭრა, ისევე როგორც საკუთრების ხელყოფა. ჩვენთვის თავი იყო, ვინც არ უნდა ყოფილიყო ქართული სახელი და გვარი აქ არ დაფიქსირებული. Და ეს მოახერხეთ და ეს სამართლებრივი ბრძოლა მოვიგეთ. Და ეხლა პანიკური, ესეთი აჟიტირებული რაღაცა PR კამპანია მათი მხრიდან, აი ხო ამბობდით რომ არის, კი არ ამბობდით. Ისინი ამბობდნენ საპირისპიროს. Ისინი აგერ ამბობდნენ, აგერ წერია რასაც ამბობდნენ, მათ მხარი დაუჭირეს მოცემულობას, რომ ქართულმა სამხედროებმა დაიწყეს ომი. Და მხარი დაუჭირეს შესაძლებლობის დაშვებას. Rast pirdapir tseria, rom omis danashauli mat shori sheizleboda qopiliqo chadenili sakartvelos khuda rats gamodzieba saqiroebda. Უმნიშვნელოვანესი და მთავარი მტკიცებულება, რომელიც როგორც სტრასბურგში, ისე ჰააგაში საქმის მოსაგებად საჭირო იყო, ქვეყანაში დიდხანს არ იძებნებოდა. საერთაშორისო აკრძალული კასეტური ჭურვით ჩვენი მოქალაქეები რუსეთმა 12 აგვისტოს მიზანმიმართულად დაბომბა, თუმცა მტკიცებულება ქვეყანაში აღარ იძებნებოდა. ისკანდარის ნაწილების პოვნას წლები დასჭირდა, თუმცა ქართულმა მხარემ სტრასბურგის შუალედურ სხდომამდე მისი წარდგენა მოახერხა და რუსეთის სიცრუე თითქოს აკრძალული იარაღი არ გამოუყენებია გააქარწყლა. Არიან ადამიანები, რომლებმაც მთავარი მტკიცებულება ერთ-ერთი, ყველაზე საკვანძო მტკიცებულება ისკანდერის ნაწილები დაუმალეს გამოძიებას. Ესენი არიან ადამიანები, რომლებიც სპეკულირებდნენ, რომ რაღაც ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილება იმიტომ ჭირდებოდა ვიღაცას, რომ ქართველი სამხედროები რაღაც შარში გაეხვიათ, ამ დროს შარში გახვიეს თავად ამის გამოსწორებას, ამდენი წელი მოუნდა ამის გამოსწორებას, რაც მათ ჩაიდინეს. Ეს კი ის დოკუმენტია, რომლითაც ჰააგაში გაეროს მართლმსაჯულების სასამართლომ რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს სარჩელის არსებით განხილვაზე უარი თქვა. გადაწყვეტილება 2011 წლის აპრილით თარიღდება. Როგორც დოკუმენტშია მითითებული, სასამართლომ საქართველოს სარჩელის განხილვაზე უარი იმ მოტივით თქვა, რომ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლების მხრიდან დარღვეული იყო პროცედურები. შესაბამისად, სარჩელი ჰააგამ არარელევანტურად მიიჩნია. ოფიციალური მოსკოვის წინააღმდეგ სარჩელი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ 2008 წლის 12 აგვისტოს შეიტანა და რუსეთის ხელისუფლება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში ადგილობრივი და სეპარატისტული ხელისუფლების დახმარებით ეთნიკური ქართველების დისკრიმინაციაში და რასიზმში დაადანაშაულა. სარჩელი აერთიანებდა არა მარტო 2008 წლის კონფლიქტის ფაქტებს, 1990 წლიდან 2008 წლამდე არსებულ შემთხვევებსაც. ამ საქმის ადვოკატირებაში მილიონობით დოლარი დაიხარჯა, თუმცა ჰააგაში სახელმწიფოთა შორის დავა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ქვეყნის სახელით წააგო. Კონკრეტულად ზურაბადეიშვილი იყო მაშინ იუსტიციის მინისტრი, თინათინ ბურჯალიანი ხელმძღვანელობდა ამ პროცესს. ეს ხო ჰააგის საერთაშორისო სასამართლო, აი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით გადაგვახიეს თავზე ჩვენი საარჩივარი, მიდენად დაუსაბუთებელი, არაკომპეტენტური და რეალობას მოწყვეტილი იყო. Უბრალოდ განხილვაშიც კი არ მიიღეს თქვენს, რომ ამ ფარატინა ქაღალდების შეტანა სასამართლოს შეურაცხყოფა იყო უბრალოდ. იგივე ბედი ეწეოდა
Strasburgis sarcelsat, ce nu ar măgustoda, ce nu ar gagum carabina, tkitsebulebebi. Cartulii Ocnabis Heli Suplevis, Pirovebši, actiuri mușaubit, tkitsebulebebis, moțiebit, da Strasburgis, sa samartulostan, hanem șomlobit, oriete soctaertit, lis octaert ianuars, istoriul ligadat scotile batatka. Sahamci potașorisi, dava Strasburgis, adameni suplebata sa samartuloși moviket, umahles masartașoriso, instanțiem da adginarom, egret odevuli samhretoseti, da abhazeti, ari. Საქართველოს განუყოფელი ნაწილი და ოკუპირებული რუსეთის მიერ, რომ რუსეთი ჩვენს მიწაზე ქართველების ეთნოწმენდას ახორციელებდა. Დეფინიცია ოკუპანტი რუსეთი პირველად სამართლებრივად საერთაშორისო დონეზე დამტკიცდა. Ორი წლის შემდეგ კი ჰააგის გამოძიებით დადგინდა, რომ ქართულ მხარეს 2008 წლის ომში არ ჩაუდენია ომის დანაშაულები.